მისი ცხოვრება იმაზე მეტ დროს მოიცავს, ვიდრე 1/1 დაკლებული სრული საუკუნეა. 18 ნოემბერს ჭაბუა ამირეჯიბი 90 წლის გახდა. რთული ბიოგრაფიის კაცი ვარ. განსაცდელებიდან ცოცხლად თავის დაღწევა მხოლოდ ღვთის წყალობით იყო შესაძლებელი. ხომ უნდა მიმეზღა მადლიერება? ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო. ჩემი ბერობა ერთობ თავისებურიცა. ზივარ საკუთარ ერთოთახიან ბინაში და ვაგრძელებ ღვთისავე ბოძებულ ხელობას. წერდა ეწევი ეგრეთ წოდებულ ინტელექტუალურ ცხოვრებას. უსამართლობა და ბრძოლა სამართლიანობისთვის გენეტიკურად მოსდგამს. რეპრესირებული ოჯახის შვილს, თავადაც მეამბოხე სულისკვეთების ჭაბუა ამირეჯიბს, ხიფათითა და თავგადასავლებით სავსე ცხოვრება ჰქონდა. ჯერ სამჯერ დახვრეტა, მერე კი 91 წლით რუსეთის ციხეებსა და ბანაკებში ტუსაღობა მიუსაჯეს. 16 წლიანი პატიმრობის, 6-ჯერ გაქცევის მცდელობისა და საბოლოოდ წარმატებული გაქცევის შედეგად მან თავისუფლება მოიპოვა. თავისუფალ კმაყოფილ საქართველოში ცხოვრება მენატრება, ერთი წლის მანძილზე მაინც. არც ბედნიერი ხანა ჰქონია და არც მტკივნეული პერიოდი. იმას, რაც განუცდია, ბედნიერებას ვერ დაარქმევს. სამშობლოს დამამცირებელი დღეების, წლებისა და ისტორიის გამო დაკარგა მშობლები, მეგობრები. ჭაბუა ამირეჯიბის 6 შვილიდან ერთ-ერთი, ირაკლი ამირეჯიბი, აფხაზეთის ომში დაიღუპა. ვერ ლაპარაკობს, მაგრამ მეტყველებს მზერით, ქცევით, მელნით. მძიმე ოპერაციის შედეგად ჭაბუა ამირეჯიბმა საუბრის უნარი დაკარგა. ახლა კალმით გადმოსცემს ყველა საყოფაცხოვრებო წვრილმანს, ელემენტარულ სურვილსაც კი. სამშობლოს მომავალი მეფიქრება. ვფიქრობ იმაზე, თუ როდის და რა ხერხებით მოხდება სააკაშვილის წაბრძანება. რა გიყვართ? ალბათ ის, რასაც სიცოცხლე შევალიე, საქართველო. როგორია დღეს საქართველო? ალბათ ისეთი, როგორც ცალკეულ პიროვნებას მიაჩნია, პირადად ჩემთვის არც როგორია. რა გტკივათ? გული მტკივე იმ დანაკარგების გამო, რასაც დღესდღეობით ვხედავთ. პრეზიდენტის დამოკიდებულება მაწუხებს დავით აღმაშენებლის მიმართ. ვინ არის დღეს დათათუთაშხია? მაგის პასუხი ხალხმა უნდა იპოვნოს, მით უმეტეს, რომ ჩვენ სინამდვილეში მოვიდა კაცი, რომლის ისტორიული ამოცანაა სამშობლოს მომავალი. ეს კაცი ბიძინა ივანიშვილია. ვისაც შევაცი, მან გამხადა სწორედ. მე თუ არა სხვას გახადა მაინც. რომ არ ჩაგეცვა მისთვის, გახცა თუ აქ ცდებოდა თან შენ და ამ სხვას. არ მიფიქრია მაგაზე. ახლა მწერალი მორიგ ნაწარმოებზე მუშაობს, ბიოგრაფიას, რომელზეც პირდაპირ პროპორციულად აისახა ეპოქის ყოველი დარტყმა და ცვლილება, მოგონებებად შეკრავს. 90 წელი რამდენია? 90 წლის ასაკი არც ბევრია და არც ცოტა. იმდენია, რამდენის გაკეთებაც შესძლეს სამშობლოსათვის. ამ ხნის კაცს სხვა საფიქრალი არ აქვს.